არის სიტყვით, რომ განგვიმარტოთ, იმიტომ რომ ახლა ვკითხულობ ამ ინიციატივას და ერთ-ერთი მთავარი საკითხი ვნახე, რომ კანონის პროექტით განისაზღვრება, რომ პროკურატურის პრაქტიკანტებს უმაღლესი იურიდიული განათლების ქონა არ მოეთხოვებათ. გენპროკურორი იყო, მე მგონი, ივანიშვილის ადვოკატი და მავიწყდა, რა ქვია, იმასაც არ ქონდა უმაღლესი იურიდიული განათლება. რაღაც ნაყიდი დიპლომით მოვიდა პარლამენტში. ამიტომ მესმის, რომ ეს დიპლომი ცოტა ისეთი დიპლომის არ ქონდა, ცოტა მკივნეული საკითხია, მაგრამ რატომ მიგაჩნიათ მიზანშეწონილად, რომ უმაღლესი განათლების დიპლომი არ ქონდეთ ადამიანებს, ვინც ანუ პრაქტიკანტების მთელი არსი ხო ის არის, რომ შემდეგ სისტემაში დარჩენის შესაძლებლობა ქონდეთ? რატომ უბრალოდ ჩინასობრივი იყო შალვა თადუმაძე? ჩინასობრივი განხილვაში თოთ არ შევიდეთ, მაგრამ გისმენთ ბატონო და ხო ამხელა სიძულვილში რომ რამე არ დაგემართოთ, ხალბატონო თინათინ კარგი იქნება, თქვენივე ჯანმრთელობისთვის ყველა თქვენი გამონათქვამი სიტყვა, რასაც არ საუბრობთ, არის გაჯერებული სიძულვილით და ამხელა სიძულვილს როგორ იტანთ, არ ვიცი, ეს ნუ ესე მესავით რეპლიკასავით. ეხა მეორე, ეს საკითხი არ არის ბიუროს სხვა შორის რეგლამენტს რო კარგად გაეცნოთ, ამდენი პრაქტიკა რო გაქვთ პარლამენტში მოღვაწეობის, ნახავთ რომ ბიურო არსებითი გათვლის ადგილი არ არის, მოგზანდით კომიტეზე და თქვენი აზრი გამოთქვით იქ, მოგისმენთ და პასუხს გაგცემთ. მადლობა. კარგით, მოგლეთ მივიღეთ გადაწყვეტილება, იურიდიულ საქმეთა კომიტეტმა განიხილოს.